პოდკასტის სპონსორია ორბი მილენიუმი, თანამედროვე ხუთვარსკვლავიანი აპარტამენტები ბათუმის სანაპიროს პირველ ზოლში. ეშრეფის სიზმარი დღეს 21 საათზე იმედზე. 2 თებერვლიდან ყოველ დღე 18 საათზე. ამბავი, რომელმაც მსოფლიო მოაჯადოლა. ახალი დრამა. ახალი გმირებით. და დედაშვილობის მარადიული თემით. სკივრის სურნელი. შენი დრო შენ სახლზე. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია სკაპი. მიიღე სასურველი თანხა ავტომობილის უზრუნველყოფით. ერთი სიტყვით გვესმის შენი. სეზონის გასართობი გადაცემების პრემიუმ წარმომდგენია სამშენებლო კომპანია ანაგი. მყელის ტკივილის მორჩენა უმტკივნეულოდაც შეიძლება. ყველაფრის წინასწარ ცოდნა შეუძლებელია, მაგრამ მთავარია დედა რომ გახდები, გაიგებ. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინა, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შესანიშნავი დღეა ლაკნისთვის. მოგესალმები ძვირფასო, ლაკნის სიხარულის სივრცე ყველასთვისაა. ლაკნი, კიდევ ერთი ლუკმა? არ გამოტოვო სეზონის საბოლოო 70%-მდე ფასდაკლება 200-ზე მეტ ბრენდზე East Point-ში. აღმოაჩინე ახალი სივრცე, ახალი ბრენდები და მიიღე ახალი შოპინგ გამოცდილება. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია სკაპი. მიიღე სასურველი თანხა ავტომობილის უზრუნველყოფით. ერთი სიტყვით გვესმის შენი. სეზონის გასართობი გადაცემების პრემიუმ წარმომდგენია სამშენებლო კომპანია ანაგი. დღევანდელი გადაცემა ეძღვნება ქართული ესტრადის არწივს. დღეს განუმეორებელ მომღერალსა და უკეთილშობილის პიროვნებას. 22 საათზე. ყველაფერთან იყო არაჩვეულებრივი პარტნიორი. გაისუსებოდა ხოლმე და აი ესე ჩუმად მოყვებოდა. როდესაც მისი ხმა ჟღერს, აი ძალიან ცოცხალი ენერგია მოდის. ბავშვებს აქ მართლაც განსაკუთრებული ურთიერთობა აკავშირებთ. თვითონ ეჯახდა ხოლმე რომ მადლი მაშინ გადმოდის შენზე თუ შეძლებ რომ ვიღაც გავახარო. დღეს 22 საათზე ჩვენი შოუ იმედზე. ჯგუფი ბანი! ბას-გიტარა გოგა ნიკოლაძე. რას მეუბნებ? აი ლექსების ავტორი ამირა ჭიყიყვაძე. მუზების იმედად ხო. აბა ოჩო პინტრე მოდი. აი ეს როგორ გელა თანაწამყვანად. თან გოგა ცოტა უხასიათოდ არის დღეს და 13 წლის უკან 3 მილიონი დახვა და ვის მიყავდა გადაცემა? ბატონო თატა. აი! აი ქართველი თქმა გამოადგა. სოლისტებიც ვალაპარაკოთ რა. უჯიკეთ იმას. რაჭა. თუ გინდა სიმღერის თუ გიაძირებია. წის ქვეშა გადასასვლელი ჩვენთვის მართლა დარჩება გულში. გრეში რამდენი გიშოვია? მაგ ფულით ერთი თეატრალური ქეიფობდა მე. დიდი მადლობა რომ ხართ და კარგად ბრძანდებოდეთ. ძალიან. ხელა სტუმარს კარს მოუღებ, ციცქას ვასმევ ჭინჭილითა. ოღროჩ დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი. სტუმრად შუა ქალაქში, იმედზე. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია სკაპი. მიიღე სასურველი თანხა ავტომობილის უზრუნველყოფით. ერთი სიტყვით გვესმის შენი. სეზონის გასართობი გადაცემების პრემიუმ წარმომდგენია სამშენებლო კომპანია ანაგი. უფალო იესო ქრისტე. შენ გახდი დედა. ეს ხე იცი ბურთს კლავს. აი ამის იქით უბრალოდ ქალისთვის არაფერი არ არსებობს. თამუნა ამონაშვილი. ძალიან დიდი ტკივილი მაქვს დღემდე, რომ მამა გარდაცვლილიც ვერ ვნახე. აი რაღაცა გასვენებაში. გავაგვიანეთ. გითხარი შენი ენერგიების შესახებ. მე ძალიან ვგრძნობ შენს დადებით ენერგიას. ძალიან ბევრი ადამიანი მოხიბლული მიდის შენი გადაცემიდან და რატომ? როგორ მენატრები, გელოდები, როგორ გელოდები, მენატრები, მენატრები, მენატრები. ცეკვავენ ბაჭკუები! ძალიან მაგარი ხელოდება. ოქროს ჰიტების ტური. ორშაბათს. 22 საათზე. უპრეცედენტო რამ მოხდება, სამწუხაროდ ორი წყვილი დატოვებს პროექტს. ორშაბათს 22 საათზე. ოქროს ჰიტების ტური ჩვენს ეთერში. ცეკვავენ ვარსკვლავები. იმედზე.